Ucrainis gamo შესაძლოა მეორე ცივი ომი დაიწყოს ამის შესახებ რუსეთის პრემიერ-მინისტრმა დიმიტრი მედვედევმა ბლუმბერგისთვის მიცემულ ინტერვიუში განაცხადა. მისი თქმით არსებობს მცდელობა რუსეთი ამერიკის წინააღმდეგ ცივ ომში ჩაითრიონ. მედვედევის განცხადებით თეთრი სახლისა და ევროკავშირის მიერ დაწესებულ სანქციებს შესაბამისი რეაქცია მოჰყვება. მისივე თქმით რუსეთს არ შეუძლია და არ აპირებს უკრაინის ტერიტორიული მთლიანობის გარანტიები გასცეს. ამასთან დიმიტრი მედვედევის განცხადებით რუსეთი მზადაა უკრაინასთან გაზის ფასზე მოლაპარაკებები დაიწყოს. Თუმცა ამისთვის უკრაინამ ჯერ დავალიანების ნაწილი მაინც უნდა დაფაროს. რუსეთის პრემიერმა ასევე აღნიშნა, რომ რუსეთს ბუნებრივი გაზის საკმარისი რესურსი აქვს იმისთვის, რომ მოამარაგოს როგორც ევროპა, ასევე აზია. ამ მხრივ კი მათთვის ჩინეთის ახალი ბაზარი ძალიან მნიშვნელოვანია. ნელი ნაბიჯებით, მაგრამ მეორე ცივი ომისკენ მაინც მივდივართ და ეს არავის ჭირდება. ამ დრომდე მკაცრი კომენტარი არ გაგვიკეთებია სანქციებზე. თუმცა შეგვიძლია ძალიან უსიამოვნო პასუხი გავცეთ ამის ავტორს. ქვეყნებს ჩვენ არასდროს აგვიღია საკუთარ თავზე ვალდებულება ამ თემასთან დაკავშირებით, მაგრამ გამოდივართ იქიდან, რომ თავარი ახლა უკრაინის ტერიტორიაზე, ვითარების დარეგულირებაა და არა ვინმესთვის რაიმე გარანტიების მიცემა.